მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ტურისტულ სეზონზე ბაკურიანში არსებულ მდგომარეობაზე ვისაუბრებთ. პანდემიის გამო მიღებულმა შეზღუდვებმა ზამთრის კურორტები დააზარალა, მთავრობის გადაწყვეტილები დაკეტილია, რესტორნები, სასტუმროები გაჩერებულია, საბაგიროები და ჩაკეტილია სათხილამურო ტრასები, თუმცა საუბარია იმაზე, რომ ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლება მუშაობენ გარკვეული ტიპის რეგულაციების შემსუბუქებაზე. ამის შესახებ უფრო ზუსტად გვესაუბრება გადაცემის სტუმარი, ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი ვარინა ხუჯაძე, რომელიც უშუალოდ ჩართულია ამ პროცესში. მოგესალმებით ქალბატონი ვარინა და მადლობა, რომ გვერთვებით გადაცემაში. მოგესალმებით საკო, მადლობა თქვენ. ქალბატონი ვარინა, სანამ დავიწყებდეთ საუბარს უშუალოდ რეგულაციებზე და ამჟამინდელ მდგომარეობაზე, მინდა ადგილობრივების აზრი მოვისმინოთ. იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი უნდა იყოს რეგულაციები ბაკურიანში, მათი აზრი მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათი ნაწილი ამბობს, რომ რეგულაციებმა ეკონომიკურ მდგომარეობაზე ცუდად იმოქმედა მათ შემოსავლებზე, ხოლო ნაწილი ამბობს, რომ კარგია რეგულაციები, იმიტომ რომ ვირუსის გავრცელება აღარ მოხდება. მოდი მოვისმინოთ მათი აზრი და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ჩემი აზრით არ უნდა დაკეტილი იყო, რადგან ძირითადად აქაური მოსახლეობისთვის ზამთარი არის შემოსავლის სეზონი და მეცოდება აქაური მოსახლეობიდან უნდა ყოფილიყო, ანუ რეგულაციები უნდა შემოეღოთ და დისტანციურ რეჟიმში, მაგალითად საბაგიროში მხოლოდ ორი ადამიანია, ან რაიმე ეგეთ მოეფიქრებინა და სულ ჩაკეტვა ჩემი აზრით არ იყო სწორი გადაწყვეტილი. ამ ეტაპზე ნაკლად საჭირო, ნამდვილად საჭირო. რაღაც პერიოდში ეხლა შეხედავ, თუ გამოსწორდა ესეთი სიტუაცია, გაიხსნება ალბათ, ხალხი წელოდება. ხალხი მთელი თვეების განმავლობაში შრომობენ იმისათვის, რომ ზამთრის სეზონზე რაღაცა ორი კაპიკი მასკა, ხო, 20 ოჯახი. აი თქვენ თვითონ მითხარით, მოსაწონი არის ასეთ რაღაცა. აი მითხარით, როგორ უნდა იმასკას ის პროცენტიანი ვალები, რომელიც აქვს ბანკებში. ვინაიდან ხალხი უკვე ინფიცირებულია თავისთავად, მეორედ ეს იგი აღარ მოხდება, ეკონომიკა რატო გავაჩეროთ? აი მითხარით, ეკონომიკა რატო უნდა გავაჩეროთ, თუკი ასეთი მდგომარეობა გვაქვს? ჩემი აზრით არ უნდა ჩაკეტილიყო. ხალხს ემუშავა, არ არის ხალხი, დაცარიელებულია ყველაფერი. იმდენი ხალხიც არ შემოვიდოდა კიდე, რომ ასეთი საშიშროება ყოფილიყო. დიდ ქალაქებში ხო დადიან ხალხი, აქ სად არის აბა ხალხი? აქა-იქა თუ შეხვდები თვითონ. ძალიან კაი გადაწყვეტილება. კიდე უნდა ჩავიკეტოთ, რომ ყველაფერი აღმოიფხროს, ამას ძროს ჭირდება. ჩემი აზრით, კარგი სწორი გადაწყვეტილება იყო. შეიძლება რაღაც რეგულაციების მოფიქრება ისა, რომ არც ხალხი დაზარალებული იყო ეკონომიკურ თვალსაზრისით და არც ნუ პანდემიის გავრცელების თვალსაზრისით, მოკლედ. ნამდვილად არ იყო სამართლიანი, იმიტომ რომ შემოსავლის გარეშე დავრჩით 9000-ზე მეტი. ზესის გადაწყვეტილება ალბათ საჭიროა. ჩემი აზრით. ახლა უმუშევრები ვართ. თუ დასაქმებულები ვართ უმეტესი აქ ბაკურიანში. აი თხილამურები დაასწავლე და ვეღარ ასწავლის, ხო? ზოგი თხილამურა, ზოგი ცხენთას ასე ირნე, ზოგი ბურანი, ზოგი კვადრო, ზოგი ტაქსი და ასე. დაცვა ისედაც მოხდება, თუ დაიცავ და ვისაც ახლა შიში რაც რისკებია 70-ის ზემოთ, ისინი უნდა იჯდნენ საშეხებ. ჩვენ ისეთი ქვეყანა არ ვართ, განვითარებული ეკონომიკით ისე ძლიერები არ ვართ, რომ ჩაიკეტოს ეს. ეს უფრო ზარალს მოიწვის. რა თქმა უნდა. კი, კი. ჩემი აზრით კი არ ვიცავთ ჰიგიენურ წესებს და ამის ამასთან დაკავშირებით არის ეს ყველაფერი გავრცელებული. ალბათ ამ პანდემიიდან გამომდინარე ალბათ მიზანს შეწონილი იყო მეტად არ განვითარდეს და არ გავრცელდეს. ჩაკეტვა როგორ შეიძლება? რას ვიცემს კარგს ხავს? აი რამდენი უმუშევარი ხალხი დარჩა. რაკდან? ცოდვები არ არიან? რას უშველის ეს თორემ კი? როშველოდეს კი? აქაური კაცი ვარ. და აქ დავიბადე, აქ გავიზარდე და ძველი მოთხილავი რა. უნდა დაიკეტოს შულო, იმიტომ უნდა დაიკეტოს, რომ ხორხე და რა ხდება. თავრობა აკეთებს სწორი, რასაც აკეთებს ყველაფერს აკეთებს სწორი. ხალხი ცოდონები არიან, ამითი საზრდოობენ. ბაკურიანში სამსახურები არ აქვთ. იქ 25-იანი არის, იქ პარკებია, ოთახებს აქირავებენ და ასეთი რაღაცებსა და ეს არის მაგათი შემოსავალი, რა უნდა გააკეთონ, ვისაც პენსია არ აქვს და უმუშევრები არიან.
ბორჯომ, ბაკურიანი ტურისტული ზონაა და განსაკუთრებით ბაკურიანი ზამთრის სეზონზე ესე დატვირთული იყო ხოლმე ადგილობრივების შემოსავლის წყაროც ზუსტად ეს იყო და მინდა თქვენგან მოვისმინო რა მდგომარეობა ახლა ბაკურიანში თქვენ ალბათ გექნებათ სტატისტიკური მონაცემიც იყო თუ არა ჯავშნები წრეონდელ ძალთან დაკავშირებით და გაუქმდა შემცირდა თუ რა მოხდა ზოგადად ეს საქართველოს მთავრობის განკარგულებით იქნა მიღებული ეს რეგულაციები და შესაბამისად სამთო კურორტებზე არის შეზღუდვები. რაც შეეხება თქვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, დაკეტილია საბაგიროები, ასევე იკრძალება გარდა სასურსათო საცალო საბიტუმო მაღაზიებისა, ანუ პროდუქტის მაღაზიებისა, ყველა სავაჭრო ობიექტის მუშაობა და ასევე სასტუმროების ფუნქციონირება. რა თქმა უნდა, რაღაცა კუთხით რომ განვიხილოთ ეს ეკონომიკურ მდგომარეობისთვისაც არის დამაზარალებელი, ასევე ბაკურიანშიც იყო რა თქმა უნდა ჰქონდათ ჯავშნები და არის სახალწლო ჯავშნებიც და მოთხოვნები, მაგრამ ამ ეტაპზე რადგან სასტუმრო მომსახურება აკრძალულია, მათ არ აქვთ ოპერირების უფლება სასტუმროებს, როგორც დიდ სასტუმროებს, ასევე საოჯახო სასტუმროებს, კოტეჯებს და აპარტამენტებს. მე ვიმედოვნებ, რომ ამ შეზღუდვებიდან გამომდინარე სიტუაცია გამოკეთდება, იქნება კლება ამ ინფექციის და როგორც გვაქვს ინფორმაცია, არის მოსალოდნელი ამ შეზღუდვების შემსუბუქება საახალწლოდ და ეს მისცემს საშუალებას უკვე ბაკურიანის მოსახლეობას, რომ განახორციელონ ის ეკონომიკური საქმიანობა, რასაც აქამდე ახორციელებდნენ. ანუ დამოკიდებულები ვართ ვირუსის გავრცელების მაჩვენებელზე. თუ დაიკლებს, შესაძლებელია რომ იყოს რეგულაციების შემსუბუქებაზე საუბარი, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანაირად უნდა შევუწყოთ ხელი და გაგებით უნდა მოვეკიდოთ ამ სიტუაციას, ეს მავნე ვირუსი, რომელიც თქვენ კარგად იცით, რომ ყოველდღიურად არის ძალიან ესეთი ცუდი მაჩვენებელი, ზრდა არის ძალიან ცუდი, ფატალური შემთხვევები საკმაოდ ბევრია და ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ყველა ერთად, რომ ეს მდგომარეობა შემსუბუქდეს, თუ კი იქნება კლება და რა თქმა უნდა შესაბამისად შემსუბუქებაც უკვე თამამად შეიძლება რომ მოხდეს. ქაოტონ მარნავ, ვრცელდებოდა ინფორმაცია, ნუ ყოველ შემთხვევაში ადგილობრივებშიც, რომ შესაძლებელია რომ დასვენებელი ჩამოვიდეს და იქ ირაოს, ნუ თქვა კოტეჯში ან აპარტ ჰოტელში. ამასთან დაკავშირებით ოფიციალური ინფორმაცია თუ არსებობს? დადგენილებაში წერია, რომ სასტუმრო მომსახურება იკრძალება. სასტუმრო მომსახურება ეხება კოტეჯსაც და აპარტამენტსაც. თუ კოტეჯში ჩამოდის მფლობელი ან მისი ნათესავი, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ ვერ ავკრძალავთ, მაგრამ როგორც კი იქ ეკონომიკურ საქმიანობაზე დაიწყება უკვე საუბარი და მეპატრონე გადაწყვიტავს, რომ უნდა გააქირავოს, ეს არის უკვე სასტუმრო მომსახურება. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა გაგებით მოვეკიდოთ ამ ყველაფერს და სამოქალაქო პასუხისმგებლობა ზეა უკვე აქ საუბარი, რომ უნდა შემცირდეს მობილობა. ზუსტად ეს არის აი ამ აკრძალვების მიზანი და მთავარი ეს არის ხომ, რომ იქ მობილობა ადამიანების დიდი რაოდენობის, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ბაკურიანში საახალწლოდ, როცა თოვლია და როცა სეზონია, არის საკმაოდ ბევრი ადამიანი სტუმრობს ბაკურიანს. სწორედ ამ მობილობის შემცირების მიზნით არის ეს რეგულაციები და ეს შეზღუდვები და ამიტომ ჩვენც ყველამ უნდა ვიფიქროთ ამაზე, ვიზრუნოთ, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა კუთხით ზარალდებით, მაგრამ ახლა უნდა შევუწყოთ ხელი, რომ კიდევ ვიმეორებ, რომ ის რაც დაგეგმილია, რომ შემსუბუქდეს ეს შეზღუდვები, განხორციელდეს წინასაახალწლოდ. თაკო, ზარი იყო WhatsApp-დან და გავითიშე. მესმის, არა უშავს, ამ ვატრიალე ტელეფონიდან განვაგრძოთ საუბარი.
ერთი წუთით რაღაც. ანუ მითხარი აბათაკო. ამოატრიალე ტელეფონი ისევ იგივე მდგომარეობაში და განვაგრძოთ საუბარი. ხმა მესმის ძალიან ცუდად. ჩემი ხმა? გესმით ჩემი ხმა? ხაბოტონო მარინა, გესმით? გესმით ჩემი ხმა, ხაბოტონო მარინა? ალო? ერთი წუთით რაღაც გამომა. აი მესმის უკვე. აბა? ხო, უბრალოდ ამოატრიალეთ ისევ ტელეფონი, როგორც გქონდათ. აი ესე. აბა? ისმის? კი, ახლა ისმის. კარგი, გადავიდეთ უშუალოდ რეგულაციებზე. გადაცემის დაწყებისას მე ვახსენე, რომ თქვენ ჩართული ხართ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად რეგულაციების შემსუბუქების საკითხთან დაკავშირებით მუშაობთ. ასეა ხო? სწორად აღნიშნე, სწორად გავიგე. ანუ ჯანდაცვის სამინისტროს ინსპექტირების სამსახურის ინსპექტორებთან ერთად ჩართული ვართ ჩვენ სასტუმროებს, კოტეჯებს, საოჯახო სასტუმროებს, აპარტამენტებს, ყველას გურიგებთ იმ გაფრთხილების ფურცლებს, სადაც სწორედ აი ამ რეგულაციებზეა საუბარი, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, რომ და დაიცვან ყველა ის წესი და რეგულაცია, რაც გაწერილია მთავრობის დადგენილებაში, ხომ, განკარგულებაში და ჩვენ ამ კუთხით ვართ ჩართული, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა ობიექტამდე, ასე ვთქვათ, როგორც სასტუმრო, ისე იქ კვების ობიექტებია, იქ არის მაღაზიები და ყველას ვაცნობოთ ეს ამ რეგულაციების შესახებ და ამ გაფრთხილებების შესახებ. ასევე ეს არის მხოლოდ რეკომენდაციების ნაწილი, ხო? თქვენ რეკომენდაციებს თავაზობთ. რეკომენდაციების ნაწილი, რა თქმა უნდა, და ასევე ვახორციელებთ მონიტორინგს ჩვენ, რომ აი ეს რეგულაციები რამდენად დაცულია, რამდენად იცავენ ამ რეგულაციებს ეს ობიექტები. სხვა მხრივ, ჩვენ არ ვართ ჩართული, ამას უკვე დანარჩენ სხვა საქმიანობას ახორციელებს თვითონ ჯანდაცვის სამინისტროს ინსპექტირების სამსახური, რაც შეეხება იქ დაჯარიმებებს, მაგრამ მსგავსი რამ ჯერ არ ყოფილა. მონიტორინგი ახსენეთ, ხაბოტონო მარინა, როგორ ხდება კონკრეტულად მონიტორინგი, რამდენად სრულდება რეგულაციები და სანქციებზე ვთქვით, რომ სანქციებს ვერ ვაწესებთ ჯერჯერობით, ხო? არ ყოფილა დაწესებული არც ერთი სანქცია. სანქციების დაწესება ჯერ არ განხორციელებულა. მე ვიმედოვნებ, რომ ეს საჭირო არც იქნება, იმიტომ რომ ჩვენი მონიტორინგის შედეგად ყველაფერი ისე სრულდება, როგორც საჭიროა. რა თქმა უნდა, არის იქ გულისყვეტაც, არის პრეტენზიებიც, არის კითხვებიც და ასე შემდეგ, მაგრამ რეგულაციები მაინც სრულდება. ახ, სწორად აღნიშნე, ძალიან ბევრი კითხვა აქვთ ადგილობრივებს, ამბობენ, რომ ძალიან ცუდად იმოქმედა მათ შემოსავალზე, ერთია, რომ ვირუსი არსებობს, მეორეა, რომ მათი შემოსავლის წყარო ძირითადად ზამთრის სეზონი იყო. ვახსენეთ ისიც, რომ შესაძლებელია გარკვეული ტიპის რეგულაციების შემსუბუქება მოხდეს. თუ ვიცით ამ ეტაპზე, რა ტიპის რეგულაციების შემსუბუქებაზეა საუბარი? მე ამ საკითხში არ ვარ კომპეტენტური, არ ვარ ჩართული ამ რეგულაციების გაწერაში, რა თქმა უნდა, ჩვენ უბრალოდ გვევალება, რომ მივიტანოთ ობიექტებამდე ეს რეგულაციების შესახებ ინფორმაცია და შესაბამისად ვაწარმოოთ, რამდენად ასრულებენ მონიტორინგს ეს ობიექტები. ამიტომ რა სახის და როგორ იქნება, ეს უკვე ჩვენი პრეროგატივა ნამდვილად არ არის. ამას უკვე გადაწყვეტავს ცენტრალური ხელისუფლება. ალბათ გექნებათ გარკვეული ჩამონათვალი პუნქტობრივად, ხო, მონიტორინგის დროს რა სრულდება, რა უნდა შესრულდეს. კონკრეტულად რისი შესრულება ევალებათ, მაგალითად მცირე მეწარმეებს, იგივე დიდ ბიზნესებს, ანუ რა უნდა იყოს, რას ითვალისწინებს ეს რეგულაციები, რასაც თქვენ აწუდით ამ ადამიანებს? რადგან ამ ეტაპზე ობიექტები არის დახურული, პირველ რიგში უნდა იყოს ასე, ანუ უნდა სრულდებოდეს ობიექტი, ეს მაღაზია იქნება თუ სასტუმრო იქნება, უნდა იყოს დაკეტილი, არ უნდა ფუნქციონირებდეს. მაგრამ საცალო საბითო მაღაზიები, სასურსათო მაღაზიები, აქვთ შესაბამისი რეკომენდაციები, რომ ყველა მაღაზიამ შესული, ვინც იქნება მომხმარებელი, უნდა გაუზომოს სიცხე,
ტემპერატურა, უნდა კონდეს დეზობარიერი, უნდა კონდეს შესაბამისი ხელის დასამუშავებელი სითხე, სანამ შევა მომხმარებელი მაღაზიაში. Და ეს არის მთავარი, ამას თვითონ ეს ქსელური მაღაზიების ხელმძღვანელებიც, რა თქმა უნდა, აკონტროლებენ ამ ყველაფერს და მონიტორინგს უწევენ და ეს ყველაფერი ქსელურ მაღაზიებში ძალიან კარგად ხორციელდება. სტატისტიკური მაჩვენებელზე ვისაუბრეთ, წინ გასულ წლებში, აი ამ პერიოდში, ალბათ დატვირთული იყო უფრო, ხო ბაკურიანი, რა ტიპის ზარალზე ვისაუბრებთ, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ, როგორც მუნიციპალიტეტის თვალსაზრისით, იგივე ვთქვათ მხოლოდ ბაკურიანის ერთი დასახლების? იცით რა, მე არ შემიძლია ვისაუბრო ზარალზე, იმიტომ რომ შესაბამისად შემოსავალიც, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტის შემოსავალის ამ ობიექტებიდან შემოსავალი შემცირდება, ხო? მაგრამ ამის შესახებ მე არ ვარ ინფორმირებული, იმიტომ რომ ეს არ არის, კიდევ ვიმეორებ, ჩემი კომპეტენცია. რა თქმა უნდა, ეს ობიექტები ზარალდებიან, იმიტომ რომ ყოველას აქვს დაუშვათ აღებული სესხი შესაბამისი საქმიანობის განხორციელებისთვის, მაგრამ რა ტიპის ზარალია, ამის შესახებ მე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ თქვენ სამსახურში შედის ხო ტურიზმის სფერო? ტურიზმი შედის, რა თქმა უნდა, შედარებაც არ არის ტურისტების მობილობა გასულ წლებთან შედარებით, სანამ დაწესდებოდა დაუშვათ ეს შეზღუდვები, სანამ დაიწყებოდა 78000-მდე ტურისტი მაინც იყო ბაკურიან სტუმრობდა, აქედან 18000-მდე იყო უცხოელი ტურისტი. ანუ ამას ვამბობ იანვარი თებერვლის თვე 2020 წლის. დაახლოებით. ეხლა თითქმის, რა თქმა უნდა, უცხოელი ტურისტი ფაქტობრივად არ არის, არის შიდა ტურიზმი და ეს არის ძალიან შემცირებული, მაგრამ ნუ ბაკურიანში ძალიან ბევრი საკუთარი კოტეჯი აქვს, აპარტამენტი აქვს და ეს მაინც ბაკურიანი, მაინც ხალხმრავალია დღესდღეობითაც. კი ბატონო, ადგილობრივების მხრიდან ალბათ იყო მზაობა, რომ მაგალითად წელს ჩამოსულიყვნენ და ყოფილიყვნენ თუნდაც ახალ წელს ან ახალ წლამდე პერიოდში ბაკურიანში. შიდა რა თქმა უნდა, ძალიან მე უკვე აღნიშნე, რომ ბაკურიანი არის საახალწლოდ ყოველთვის დატვირთული და გადატვირთულიც, ასე რომ არა მხოლოდ ტურისტებით, ხო, ადგილობრივი ვიზიტორებით, რა თქმა უნდა, ყოველთვის არის გადატვირთული ბაკურიანი და სწორედ აი ეს ამის შეზღუდვაა საჭირო, ამ მობილობის, რომ არ მივიღოთ ფატალური შედეგები და გაუარესება მდგომარეობის. კი ბატონო, ბოლოს კი რომ წავიდეთ, ბატონო მარინა, გვაქვს რაიმე კონკრეტული თარიღი, სადამდე შეიძლება გაგრძელდეს ეს შეზღუდვა, თუ ისევ დამოკიდებული ვართ გავრცელებაზე ვირუსის? რა თქმა უნდა, მე კონკრეტულ თარიღზე ვერაფერს ვერ გეტყვით, ეს დამოკიდებულია იმ როგორ განვითარდება მოვლენები. და კონკრეტული დირექტივები თუ გაქვთ გარდა იმისა, რომ რეკომენდაციები უნდა გასცეთ, თქვათ, წირე და დიდი ბიზნესებისთვის ბაკურიანში, სხვა დირექტივები თუ გაქვთ რეგულაციებთან დაკავშირებით, რაც მაგალითად ზამთრის სეზონზე ბაკურიანში უნდა განახორციელდეს? ამ ეტაპზე სხვა დირექტივები არ არსებობს. ერთადერთი რაზეც არის საუბარი, რომ ყველა ვალდებული ვართ, რომ განკარგულების მიხედვით, დადგენილების, მთავრობის დადგენილების მიხედვით უნდა ვიხემძღვანელოთ ყველა ამ დადგენილების მიხედვით. კი ბატონო, კარგი, ბატონო მარინა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთვეთ გადაცემაში. კარგი იქნებოდა, რომ უფრო ცლად მოგვეცვა ტურიზმის სფერო, მაგრამ რადგან თქვენ სამსახურს ბევრი საკითხი ესე არ ეხება და უფრო რეკომენდაციების ხასიათის ინფორმაციას გასცემთ, ნუ არ შეგვიძლია რომ უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ, თქვათ, ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ადამიანების შემოსავლებზე და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთვეთ გადაცემაში. დაგემადლობებით. მადლობა, ყველას უსურვებ ჯანმრთელობას და მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი მარინა ხუჯაძე. მადლობა მონაწილეობისთვის. ნახვამდის.